ჩამორთმეულ მართვის ლოწობებს უბრუნებენ მოქალაქეებს იანვრიდან. და რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? გაჭირვებულ ხალხს თუ დაურიგებენ, დაუბრუნებენ რაღაცას კაი იქნება. თუ რამეს ჩამორთმეულს დააბრუნებენ, მაგას საჯობია. გაფრთხილდებიან, უნდა გაამკაცრონ კანონები და იქნება ყველაფერი დადგება თავის ადგილზე. მგონი დაუბრუნონ, რა პრობლემაა? რა უნდა ვთქვა აბა? გააჩინეს რაზე ჩამოართვეს, ხო სწორია? კი, მათ შორის ალკოჰოლური თრობის გამო ჩამორთმეულებს. ნუ რაღაცა სიმბოლური ჟესტი არის რა. ხალხს გული მოუგონ, მეტი არაფერი. წინააღმდეგი ვარ, რომ დაუბრუნონ ალკოჰოლს. საფრთხეს ხედავთ ანუ? დიახ, აბა. არ არის საფრთხე თქვენი აზრით? აუცილებელია გადაიხედოს რატომ აქვს ჩამორთმეული და თუ ეხლა ისეთი დარღვევა იყო, რომელიც ის სასჯელი გასულია 3 თვე, 4 თვე, ეხლა არ ვიცი ზუსტად, შეიძლება დაბრუნდეს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ამან გამოიწვია სხვისი სიცოცხლის ხელყოფა ან სხვა რამე ისეთი დანაშაული, მე მგონი რომ არ უნდა დაუბრუნდეს. არ მივესალმებ, იმიტომ რომ ყველა ვინც კანონი დაარღვია, უნდა საკეთესი პასუხი მიიღოს და ეს ამნისტია სხვა რაღაცას უფრო შეიძლება რომ შეეხოს ვიდრე ამას, იმიტომ რომ ძალიან დიდი პრობლემა არის თბილისის გზებზე ზოგადად და არ მიმაჩნია ეს სამართლიანად.